გაატარეთ ჩაის დღე ტყიბულში ჩვენთან ერთად. ასე მოუწოდეს ღონისძიების ორგანიზატორებმა ყველა დაინტერესებულ პირს იმ ეკობაზრობაზე, რომელიც 21 სექტემბერს ტყიბულის მუნიციპალიტეტში გელათის სამონასტრო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართა. საოჯახო პირობებში დამზადებული ჩაი, თაფლი, ყველი, ოკრიბული, ღვინო თუ სხვა ადგილობრივი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი სტუმრებს ადგილზევე შეეძლოთ დაეგემოვნებინათ და შეეძინათ კიდეც. ღონისძიების ორგანიზატორები იყვნენ პოლონური ეკოგანვითარებისა და ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდები, ასოციაცია ახალ ოკრიბასთან ერთად. ჩაის დღე ტყიბულში უკვე მეორე წელია, რაც იმართება და მიზნად ისახავს ადგილობრივი პროდუქციის მწარმოებელთა ხელშეწყობას, რეგიონის პოპულარიზაციასა და მოსახლეობის ინიციატივების წარმოჩენასა და წახალისებას. ვაწარმოებთ ჩაის ძველი ქართული ტრადიციებით, ტრადიციული ტექნოლოგიით გადამუშავებულს და დღეს წარმოადგენს ადგილობრივი პროდუქცია, რომელიც დამზადებული არის ოკრიბაში საუკეთესო პლანტაციებიდან. მაღალმთიანი რეგიონის ჩაი არის, ხასიათდება განსაკუთრებული არომატით და განსაკუთრებული თვისებებით და ყველას მოუწოდებ, რომ მოვიდნენ, გასინჯონ და შეიძინონ ჩვენი ჩაი. დღევანდელი დღეს ორგანიზატორი არის ასოციაცია ოკრიბა, ეს არის პოლონურ-ქართული პროექტი განმახორციელეთ, რომ განვითარდეს ტყიბულის ჩაი და მის როგორც ჩაი ცნობილი იყო ტყიბულის ჩაი, რომ ისევე მოხდეს მისი აღორძინება და ვახდეთ მის პოპულარიზაციას. ასევე წარმოდგენილი გვაქვს აქ ოკრიბაში მოწოული გვყავს ის მეწარმები, ვინც აწარმოებს რძის პროდუქტებს, თავს და ასე შემდეგ, რაც ჩვენს რაიონში წარმოება, ხელნაკეთობები გვაქვს ასევე წარმოდგენილი. დღეს გელათის მონასტრის მახლობლად ჩაის ფესტივალი იმართება, რომელსაც ორგანიზება გაუწია ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდმა პოლონური ეკოგანვითარების ფონდის მხარდაჭერით. აქ შეგიძლიათ იყიდოთ და დააგემოვნოთ სხვადასხვა მწარმოებლების მიერ შემოთავაზებული არაჩვეულებრივი ტყიბულის ჩაი და სხვა ტრადიციული ქართული ნაწარმი, როგორიცაა მაწონი, მურაბა. ყველაფერი ძალიან გემრიელია, ამიტომ ყველას გეპატიჟებით. ტყიბულის ჩაი განთქმული იყო ყოფილ საბჭოთა კავშირში და პირველ ადგილს იკავებდა. ეკონომიურად კიდე ძალიან გააძლიერა ჩვენი სოფლები მაგან თავის დროზე. დღეს კი უკვე დგას მდგომარეობა ისეთნაირად, რომ გადარჩენის ზღვარზე არის ჩვენი ჩაის პლანტაციები და ჩაის პროდუქცია, რა თქმა უნდა. ამიტომ დღევანდელი დღე მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ ჩაის აღორძინებას გარკვეულად შეუწყოს ხელი. ეკობაზრობაზე მისულ ქართველ თუ უცხოელ სტუმრებს ადგილობრივ ფოლკლორთან ზიარების საშუალებაც მიეცათ. ღონისძიება სოფელ საწირის კულტურის სახლთან არსებული ფოლკლორული ანსამბლი „მანდილი“ მუსიკალურად აფორმებდა. ჩაის დღის მსვლელობისას დაინტერესებულ პირებს შესაძლებლობა ჰქონდათ სხვადასხვა სახის ხელნაკეთი სუვენირებით შეეძინათ.